ამწუთებში ბათუმის საქალაქო სასამართლოში მამუკა ზოიძის საქმის არსებითი განხილვა მიმდინარეობს. სასამართლო პროცესს წინ დაცვის მხარეს ბრიფინგი უწყობდა. ზოიძის ადვოკატი ირაკლი შავაძე საქმის გამოძიებას პროკურატურას თხოვს. ადვოკატი ირწმუნება, რომ მამუკა ზოიძე სამართალდამცველებმა დაკავების ადგილზე ცეცხლსასროლი იარაღი თავად ჩაუდეს. მისი მტკიცებით დაკავების მომენტში ზოიძეს იარაღის ტარებისთვის შეუსაბამო დაცვა. შავაძე სამართალდამცველებს ფარულ მიყურადებაში სადანაშაულებს და ამტკიცებს, რომ მათ ზოიძის ადგილსამყოფელი უკანონო მოსმენის შედეგად დაადგინეს. ირაკლი შავაძე ასევე ამტკიცებს, რომ შემთხვევის ადგილას დამონტაჟებული ვიდეოკამერები ჩართული არ იყო. შინაგან საქმეთა სამინისტროში იარაღის ჩადების ფაქტს უარყოფენ და აცხადებენ, რომ გადაწყვეტილება სასამართლო გამოიტანს. მივმართავთ პროკურატურას, რომ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით დაიწყოს გამოძიება. ჩემი დაცვის პირ ყოფი აცხადებს, რომ მას არ ჰქონია ცეცხლსასროლი იარაღი და ჩაუდეს, და თუ დაიწყება გამოძიება, ძალიან მარტივად ერთი საგამოძიებო მოქმედებით, რასაც ქვია საგამოძიებო ექსპერიმენტის ოქმი, დადასტურდება, რომ იმ შორტებით, რომელთაც იმყოფებოდა მამუკა ზოიძე, შეუძლებელია ეტარებინა ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც სისხლის სამართლის საქმეზე არის დიდკიცება ცნობილი.